საღამო მშვიდობის ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით კვირას საღამოს და დღეს ერთად გავუძღვებით 2002 ტირაჟს და გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა, რა საკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 161,403 ლარს და გარდა ამისა, ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 15,000 ლარს გადააჭარბა და ეს სოლიდური თანხები ელოდებიან თავის იღბლიან მფლობელებს და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. ამუშავდა ჩვენი ლოტოტრონი, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. და სანამ ჩამოვარდება ჩვენი პირველი ბურთი, ყველას ტრადიციულად მინდა გისურვოთ წარმატება და ძალიან ბევრი მოგება. ვნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას, ჩამოვარდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. და პირველი ბურთი მოემართება ჩვენსკენ. ეს არის 22. ესე დავიწყეთ 2002 ტირაჟი. რიცხვი 22-ით, ესე სიმვოლურად დაიმთხვა. და მეორე ბურთი არის 23. 22 და 23. ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 31. 22, 23 და 31. მეოთხე ბურთიც გზაშია. და ეს არის 2. საინტერესო კომბინაცია გვაქვს ნამდვილად. რამდენი ორიანი გვაქვს? კიდევ ერთხელ გადავიმეორებ: 22, 23, 31 და 2. და მეხუთე ბურთი არის 17 და ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ თქვენი შემოხვაზული რიცხვები და ციფრები ბილეთებში. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 22, შემდეგ 23, 31, 2 და 17. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2002 ტირაჟი. ტირაჟის კომბინაცია და სანამ გამოჩნდება ჩვენი დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენი ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ მოიგოთ ეს სოლიდური თანხა, ასე რომ ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთები მხოლოდ და მხოლოდ ერთ ლარად. შედეგების დროა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 556-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარი რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც არ ნებდება და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.